შვიცა ზე გავხსენეთ საარჩევნო უბანი 8 საათსა და 18 წუთზე მივიღეთ პირველი ამორჩეველი. აქტივობა მაღალია ამ დროისთვის. 118 ადამიანს აქვს უკვე ხმა მიცემული. სიაში ყავს 1153 ამომრჩეველი. ველოდებით აქტივობის კიდევ გაზრდას. არჩევნები მიმდინარეობს შვიდ თარებაში, რისთვისაც მადლობა სუფთით ადმინისტრაციას. საარჩევნო პროცესი მიმდინარეობს ნორმალურად. აქტივობაც შესაბამისია. იმედი გვაქვს დღის ბოლოსთვის მივიღებთ შესაბამის შედეგს. მივიღე მონაწილეობა 2018 წლის არჩევნებში, საპრეზიდენტო არჩევნებში. ყველაფერმა ჩაიარა წყნარ და მშვიდობიან დემოკრატიულ გარემოში. ხმის მიცემა მიმდინარეობს სტაბილურად, მშვიდად და არჩევნის უფლება ყოველის თავისი აქვს. მე მივიღე შემორჩეულს კანდიდატს ხმა, რომელიც წაიყვანს საქართველოს ღირსეულად. გააწევრიანებს ევროპაში, როგორც ვიმსჯელებს და ჩვენი ქვეყანა ძალა განვითარებისთვის.